გაგიწევთ რეკომენდაციას და გირჩევთ ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს გაეცნოთ ძველ ბერძნულ ქრისტიანულ წერილს, რომელსაც ქვია დიდაქე. დიდაქე ბერძნულად ნიშნავს სწავლებას. იგი მეორე საუკუნის დასაწყისამდეა შექმნილი. სრული სახელწოდებაა დიდაქე 12 მოციქულის, სწავლება უფლისა ერებს. რაც შეეხება მის შინაარსს, მოკლედ. დიდაქე შედგება რამდენიმე ნაწილად და თავისი არსით არის პრაქტიკული სახელმძღვანელო ქრისტიანთა ცხოვრებისა და საეკლესიო წესჩვეულებებისათვის. პირველი, ორი გზა, სულიერი და ზნეობრივი სწავლება, სიცოცხლის გზა, სიყვარული ღვთისა და მოყვასის, სიმშვიდე, სიმდაბლე, მოწყალება და ქველმოქმედება, სიკვდილის გზა, ცოდვებისა და ბოროტების სია, რომლისგანაც უნდა განერიდოს მორწმუნე. და მეორე, ლიტურგიული და საკრამენტო წესები, ნათლისღების სწავლება, წყალში შთაფლა და შესხმით ნათლობა, მარხვა და ლოცვის დროები, მამაო ჩვენოს გამოყენება დღეში სამჯერ, ევქარისტიის, საღვთო ზიარების ლოცვები და წესები. მესამე, ეკლესიის წყობა, მოციქულთა და წინასწარმეტყველთა მიღება, ეკლესიაში მწყემსებისა და დიაკვნების არჩევა, წინასწარმეტყველთა გამოცდა, ვინ არის ჭეშმარიტი და ვინ ცრუ. და მეოთხე, ესქატოლოგია, საუბარი ბოლო დროზე, ანუ ჟამზე, ანტიქრისტეს მოვლენებაზე და ქრისტეს მეორედ მოსვლაზე. დიდაქე არის ერთ-ერთი უძველესი ეკლესიური დოკუმენტი, რომელიც გვიჩვენებს, როგორ ცხოვრობდნენ და ლოცულობდნენ პირველი ქრისტიანები. მასში ლიტურგიული ტექსტები გადმოცემულია უფრო ძველ ფორმაში, ვიდრე შემდეგ ჩამოყალიბდა ეკლესიის ტრადიციაში. დიდაქე დიდხანს უცნობი იყო და მხოლოდ მე-19 საუკუნეში აღმოაჩინეს იერუსალიმის მიტროპოლიტმა ფილოთეოს ბრენიოსმა 1883 წელს. ამიტომ დიდაქე ითვლება პირველი ეკლესიის კატეხიზმოდ, რომელსაც ძველი ქრისტიანები სარწმუნოებრივი და ზნეობრივი ცხოვრების გზამკვლევად იყენებდნენ.